არა მხოლოდ და არამედ ჯგუფურ ეტაპზეც თამაშის გამოცდილება. ეს ის პერიოდია, როდესაც ერთადერთხელ ითამაშა ქართულმა კლუბმა ჯგუფურ ეტაპზე, მაშინ ოდნავ განსხვავდება. არ ყოფილან ჯერ ნაკრებში გამოძახებულები. აქ ერთი ერთზე დარჩა ელდონი სალუკვაძესთან გადაცემა. არაფერი არ არის. არაფერი არ არის, ნამდვილად ძალიან კარგად ჩანდა გამეორება თუ იქნება მოგადადეს შეტევაში. კარგი დარტყმა, კარგია შკენდერი ამ ეპიზოდში. შკენდერი აქედან დარტყმის საშუალება შეორდა კლიმიაშვილი. კონჩეტევა თუ გამოვიდა, ნახოთ. გამოვა გურულია. გრიგალაშვილი ეხმარება. ეხმარება ძალიან სწრაფად. კარგი პასი უნდა აქ. ცოტა რბილი. მაგრამ შეიძლება, შეიძლება ჯერ კიდევ შეტევის გაგრძელება დაბრუნდა ბუკი საჯარიმოში მეკარე გამოდის. ბრიგელი. სიმაოსთან არის საჯარო ყურადღებით თამაში. ბრიგელი ჩააწოდა. აჯობებს. მოახერხა ხა? აი ხა ძალიან საინტ ჩაწოდება აქ. კარგია შემდეგ. დამაჯერებელი აი ეს მუშტებით გამოიტანა შემდეგ არის სიკწილე საჭირო. აქა შკენდერი ძალიან კარგია. აი ეს არის გამოცდილება ხა რაც გააკეთა შკენდერმა არ გადაწყვეტა ხელს ხო? არც გადააგდო, არც ხელში დაჭერა არ უნდა და მუშტებით მოიგერია. სასტენია და პირველი ტაიმი დამთავრდა. ხმა არბიტმა პირველი ტაიმი 0-0 უპირატესობა ტერიტორიული აქვს მარიტიმოს. მას მიძლებს კარში დარტყმებით ყველა მაჩვენებლით ცირე უპირატესობას ფლობს, მაგრამ საერთო ჯახრაფათი თამაში პირველ ტაიმში ასე არის. აი ხა უფრო დიდხანს არიან ისინი ჩვენს ნახევარში საკიფათო ჩაწოდება შკენდერი ძალიან კარგია. შემდეგ გრიგალაშვილი, მაგრამ ბურთი რჩებათ პორტუგალიელებს. კიდევ ერთი გადაცემა საჯარიმოებაში, ძალიან შორიდან თავური დარტყმა შკენდერი აძლევს. დისტანციიდან თავით გაწყოთ კურიოზული გოლი. უბიზგა ფიდალისმა ხელის უბიზგა, მაგრამ საჯარიმოს ყურადღება არ მიაქცია, ჩაწოდება მაღალი დარტყმა. სადეს კიდევ ერთხელ მარიკუს ფეხბურთელებმა კიდევ ერთხელ მეორე თავად მეორე ტაიმში ცოტა უფრო გააქტიურდა. მან სწრაფად მოაწოდეს პორტუგალიელებმა. დარტყმა და ბუფისტება. აი ეს უკვე საფათოა. ფიდალისის ფაზე. მარცხენაფრიდან უტევენ პორტუგალიელი ფეხბურთელები პასი საჯარიმოში. მოტრიალების საშუალება არ უნდა მიეცეს, ჩაწოდება, დათხმა და გავიდა გოლი მაინც. პირველ ეპიზოდში რაც ახაც მოტრიალების საშუალება არ უნდა მიეცეს. ფიდალის მოტრიალებმა გააკეთეს გოლი ფაქტობრივად. ფიდალისი ამ გატანილი გოლის ავტორი. და მეორე ფუტბოლზე მაინც გავიდა გოლი. ეს ორჯერ იდგა ზურგით კარისკენ მარიტიმოს თავდამსხმელი. ჯერ ერთი, შემდეგ მეორე და ორივე შემთხვევაში მოტრიალების საშუალება მიეცა. მეორე გოლი შეაგდო ფიდალისმა ამ საკვალიფიკაციო ეტაპზე. მარიტიმოს მეორე შეაგდო. მარიტიმოს მეორე შეაგდო. აი ნახეთ. ონიანმა დაარტყმევინა კარში ფიდალის. მე კარის დადანაშაულება არ შეიძლება. არა, ვერ მოასწრებდა შკენდერი რეაგირებას ამ დარტყმაზე და პრეტენზიები. ამჯერად ჩააწოდა კარისკენ შორეულძელთან. დარტყმა შეიძლება, გოგუა ხელია. არის ყოი ხელი? ეხა გოგუა ნაკლებად აქტიური უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთი ყვითელი აქვს და განმეორებაზე ვნახავთ ეხლა. არა. აქ არ გამოჩდეს. აქ არ გამოჩდა, ეს ის მომენტი არ არის. აი ეს არის უფრო ის მომენტი და ხელია აქ. ამ და გადავიდა მაქსიმალურად სწრაფად კონტრშეტევაში. მარიტიმო აქ რა ხდება? თამაშგარე უნდა იყოს. თვითონ გაჩერდა, თვითონ გაჩერდა. არა, იყო კიდეც. ეს არისო, ეს არისო ის ხო, რომელმაც მიიღო და შემდეგ დააფისო. არ უნდა გაჩერებულიყო ის ფეხბურთელი, ხა დაუშვა. კიდევაც უბრალოდ, როდესაც გორი უტევს და რაღაცას ცდილობენ გორელი ფეხბურთელები, გამოდის ყველა. გამა დარტყმა საღიბათოს და საოცარი ბურთი დაგირების მოხდენ ერთი ერიში. კიდევ ერთი დარტყმა. 10-10 ბურთი, 10-10. ჩანს, მე ზუსტად ამაზე საუბრობდი, რომ როდესაც მოუმატა გორმა და გადავიდა შეტევაში, გამოჩნდა რომ შეიძლება რა თქმა უნდა იქ ეპიზოდები შექმნათ საგოლე მომენტებისაც. აი ხედავთ, ახალკაცი კარგად დაარტყა და მეკარემ სად მოასწრო რეაგირების იქ ხელით შანსი არ ქონდა მეკარეს. იმაო, უნდა ამოიწიოს ვინმე აუცილებლად. ბევრი არიან, ბევრი არიან პორტუგალიელები. შკენდერი არის და სამას. ეხლა ფლანგი იყო, პირველია დარჩა, მე მგონი წინ არ პირველი უკვე დაგვიგულია, მაგრამ ის და მაინც
არ და შეიძლებოდა როგორც გაეგზელებინა შეტევა აუტით ისე ფიდელისის ახიბათოა შკენდერი იგერიებს ხოჩახ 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 ხორვატი მეკარე ძალიან კარგად თამაშა ამ ეპიზოდში არ მისა რიონზე და უხომაგოდ ყველა მეტად გორის დილას და ეს იქნება მე ვფიქრობ ძალიან კარგი შეხვედრა ძალიან კარგი სანახაობა იმედი ამინდიც გაამართლებს და ბოლოს იმედი ახლა არაფერი მოხდება ისეთი რაც შეცვლის მდგომარეობას უნდა გამოიტანონ ბურთი ზუსტად დაამთავრა უკვე შეტევაში იყო თუ არა აღარ დაელოდა ჩეხი არბიტრი ჩეხ არბიტრი ერთი შეიძლება იყოს პენალტი შეიძლებოდა დაენიშნა შეიძლება არა თუმცა დავანებოთ ამას თაობარი ფიდელისი გატანილი გოლის ავტორი მარიტიმო დილა 1-0 მოიგეს პორტუგალიელებმა მაგრამ კიდევ ერთხელ ეს წაგებაც კი იძლევა იმის საფუძველს რომ განმეორებით შეხვედრაში ყველაფერი კარგად იქნება სწორედ ამ იმედით გემშვიდობებით დიდი მადლობა ყურადღებისათვის